მერე გადევიდ. იქნება კარგად. იმედია. აუცილებლად. ხელები არ უნდა ჩამოაგდო. სახლი 2005 წელში და მიშა სააკაშვილმა სახლი ანიშანა. მელსა, მე იქნა კარგად ამყოფა სიტუაცია თქვენ კიდო. სოციალური მქონდა და მომიხსნეს და ძალიან დიდი ქულა მომივიდა, 69000 ქულა მომივიდა. ოთხი შვილის დედა ვარ. მეუღლე ზღვიძილი წუხებს. მამამთილი დაგდომილი მყავს ჩაწოლილი და დედამთილიც ავადმყოფი მყავს, ცნევიანები მყავს. 2012 წლის შემდეგ რაიმე შეიცვალა? არაფერი არ შეცვლილა ქალბატონო, არაფერი. თქვენ თვითონ შეგიძლიათ ნახოთ ჩემი მდგომარეობა, ერთ ოთახში ვწევართ ექვსი სული, ერთი მითხარი დაპირება რომელიც აგისრულდა? არაფერი. ჩვენი საშველი არის ერთი რამე. კარასინი, ზურაბ აბაშიძე, პუტინის შნირები, შპიონები რომ არიან, ეგენი უნდა მოცილდენ. ღარიბაშვილი და იმის რა გააკეთა ივანიშვილმა? ბიძინას ხროვა უნდა მოცილდეს სახელმწიფოს და ვინც უძღვებოდა სახელმწიფოს ის ხალხი უნდა წოუდგეს სათავეში. ხოლო წაიმართება ქვეყანა, წაღმა. ფული ვინც არ ვინ არის ეს, ვის ფიქრობ, ვინ მოიაზრება ის ხალხი, ვინ შეიძლება ოცნების ხალხი და იმას წოუდგება კიდევ რო გედევიენ ახლა ბოიკოტი რო გამოუცხადენ. ოცნებას. ნაციონალები და ეგენი შეერთდებიან ერთმანეთს და გოუძღვებენ საქართველოს და იშველება საქართველო. უმიზნოდ აქცეული ვართ, თორე ცხრები ვის შეგვხვრის. დაღარიბებამ და დაგვაღარიბოს, ეგ ბიძინამ უნდა შევყაროს რუსეთში. აფხაზეთი და ოსეთინა გახსნას, ეგია მისია მაგე. გასაგებია.